დინო, ვარდი გააქვს, ვარდი? მაქვს ვარდი. უი, რა კაია, მშვენიერი ბდღვიალა. კაი ვარდია? დაუჭირს, მაგრამ ხომ იცი მე რამდენი მაქვს შენ, არ გითხარი ჩემოდნები მაქვს სავსე მეთქი. იცი რამდენი მაქვს გამოწერილი, მაგრამ რომელი ჩემოდნები გაქვს სავსე? გოგო, არ გითხარი ვაფერი ყაყაჩოები მაქვს ჯერ ერთი, ნანი ბრეგვაძის მაგნოლია მაქვს თეთრი. მერე რა ის მაგნოლია გაქვს? თუ გაქვს შენ საცხე შენახული, არის შეკუნჭყული და გამეიტან იქ ხო არ შემოგივარდები და დაგესხმები თავზე და წაგართმევ ამ ვარდებს. არ გითხარი ჩემოდნები მაქვს სავსე მეთქი რა. თქმით, ბევრი რამე მითხარი, მაგრამ თუ არ გამეიტანე, ხო არ დაგიწყებ ჭედობას ახლა იქა და გინდა თუ არა მომეცი ვარდები. რა ვარდები გაქვს მითხარი? წამოდი ეხლავე მომეცი და კონფისკაცია უნდა ჩაგიტარო. ამაზე კაია? ჰა? და იმის აიძახე, ამაზე ძონძია ძონძი გიკეთეო, მომეც შენი მარგალიტები, ერთ-ერთის რა ქვია, ხავერდები და ჰარჩები. რაფერი ძველები მაქვს, იცი? სასწაულები მაქვს. არ გითხარი. კიდევ რა გაქვს მითხარი? არ გითხარი რაფერი ვარდები მაქვს. მასე კიდე რა რაები გაქვს? ვარდები მითხარი. ვარდები ხა სერვიზ ვერ მიიბნე გულზე და სერვიზებიც გაქვს და მომეცი მანახე. სერვიზ რაფერ მოგცემ, მაგრამ ვარდებს მოგცემ. ენძელები მაქვს, იები მაქვს, ყაყაჩოები რა მაქვს. სიტყვი? არ გინახავ შენ ჩემი დღესვე ვარდები? ჩამაბარებ მაგას. შენ ჩემი ვარდები არ დღესვე სპისოკი ჩამაბარებ, მაგრამ არ მაძლევ, არ გემეტება. ჩემზე აბა, მომეცი. ყველაფერს სიავეს ჩივიან და ძუნწიაო ჯერე შენს გარდა კაცს არ უთქვა. აბა რაც დაიწყეს გადაცემა ეძახი, ვარდები მაქვს, ყვავილები მაქვს, ვარდები მაქვს, ყვავილები მაქვს და არ მაჩვენებ და რა გიყო? თუ არ გაჩვენებ გეკეთოს აი ბაილონები. თეთე რა ვქნა, შენ რა გაქვს, ფარჩები? მე მაგ ნამდვილები, ბლოსკებიანი. ორიგინალები. ბლოსკებიანი და ორიგინალები მაქვს. ვარდები ბლოსკებიანი. მაქვს. წამოდი, დღეს უნდა ჩამაბარო ისე და ყვავილები. ახლა.